14 ივლისი ყველასთვის საყვარელი პარასკევი დღე და უქმე დღეებზე გათვლილი მამოტივირებელი გეგმები ცხადია, თუმცა მანამდე სამუშაო პარასკევ დღეზე ვკონცენტრირდეთ და ცხადია დილიდან გავითვალისწინოთ საჭირო ინფორმაცია. მე გვანცაბა ლაღიძე, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობის ღირებულების შედარებისა და ანალიზის შედეგად ბიზნეს ინსაიდერმა ყველაზე ძვირი ქალაქების სია გამოაქვეყნა. სად რა ტრანსპორტით არის უმჯობესი გადაადგილება და რა ხარჯებია გასათვალისწინებელი ნარატივით. სტუმრების ბლოგში პარასკევის გადაცემაში თეონა ცირამოა, გორის ქალთა კამერული გუნდის ხელმძღვანელი და ნანა ბერძენიშვილი, ნენსკრა ჰიდროს გარემოს დაცვისა და სოციალური ჯგუფის ხელმძღვანელის მოადგილე ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. საქართველოს პირველი ლედი ქუთაისის ქალთა კლუბის მეგობარი გახდა. ეს სტატუსი მაკაჩიჩუას კლუბმა 10 წლიანი საქმიანობის შემაჯამებელ ღონისძიებაზე მიენიჭა. ქუთაისის ქალთა კლუბი საკულმოქმედო საგანმანათლებლო კულტურულ და სოციალურ პროექტებს ახორციელებს. საქმიანობის მთავარი მიზანი ქალთა როლის გაზრდა, ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად ჩართვა. მინდა რომ კიდევ 10 წელი და მერე ვნახოთ შეიძლება კიდევ 10 წელი ასევე გააგრძელოთ თქვენი საქმიანობა. და გისურვებთ რომ იყოთ ასეთივე წარმატებულები, კიდევ უფრო მეტადაც, უფრო მასშტაბურები, უფრო გაიზარდოს თქვენი საზოგადოება და შემოგემატოთ მეტი ქალი, იმიტომ რომ გჭირდებათ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, თქვენ გადამიხადეთ, მადლობა, მაგრამ ასევე შემიძლია მე გითხრათ მადლობა, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ქალთა საზოგადოების გვერდზე დგომა, რეგიონების განვითარება. იმ მიმართულებით, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მე ხა აღარ განმეორდები. ნუ მე ვიტყოდი, რომ მისი ესეთი ყველა დედისთვის, ყველა ქალისთვის, რომ იყოს მაქსიმალურად ჩართული ესეთ საქმეში. იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ქალი მინახავს, რომელსაც გადაურჩენია ოჯახი. და მორიგი აქტუალური თემებით ვაგრძელებთ გადაცემას. მილანის მოდის კვირაულზე სულ მალე ქართველი დიზაინერის თამარ კობიძის განსხვავებული ფორმის ჩანთები იქნება წარმოდგენილი. ბრენდი ნოა ქართულ ბაზარზე 9 თვეა რაც გამოჩნდა და ამ მცირე დროის განმავლობაში არა მარტო ადგილობრივ, არამედ საერთაშორისო ბაზარზე შეძლო თავის დამკვიდრება. როგორც იდეის ავტორი ქალების ნარატივთან საუბრისას ამბობს, ბრენდის უპირატესობა ხარისხთან ერთად განსხვავებული ფორმის ჩანთებია, რომელსაც პირამიდის ფორმა აქვს. სამომავლო გეგმებში საქმიანი ქალბატონი განვითარებასთან ერთად წარმოებაში ახალი ხაზის დამატებასაც გეგმავს, რომელიც მისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული პირისთვის. იდეალურობაც არის იმაში, რომ უცნაურად იკვრება, ანუ არსებობს სამკუთხედი ჩანთები, მაგრამ აი ესეთი სტილის შეკვრის მანერით ესეთი არ არსებობს, მხოლოდ საქართველოშია და საქართველოდან არის. ამ 9 თვის განმავლობაში იყო ძალიან ბევრი წინააღმდეგობები, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან რთული არის მასალის მოპოვება, მე ნატურალური ტყავით ვაკეთებ და ასევე არის გამჭვირვალე მოდელების სილიკონით. დღეს უკვე მივედით იქამდე, რომ საერთაშორისო დონეზე არის ძალიან დიდი დაინტერესება არის მილანიდან. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ელოდებიან ჩემს lookbooks, ეს რაღაც გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული, მაგრამ მგონია რომ უკვე ვარ იმ დონემდე, რომ ამ ყველაფერსაც გავუმკლავდე და სავარაუდოდ უკვე მილანის Fashion Week-ს შეიძლება ქართული ნაწარმი გამოჩნდეს. მეცო-სოპრანო ნინო სურგულაძე მცოცავი ოკუპაციის საკითხზე განცხადებას ავრცელებს და აღნიშნავს, რომ ადამიანებს მავთულ ხარჯებით აძევებენ საკუთარი წარსულიდან და მშობლიური სახლებიდან. ხელოვანი საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართავს პარტნიორ ქვეყნებს, ორგანიზაციებს და საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის შეჩერებისკენ მოუწოდებს. აქვე სურგულაძე ასევე ამბობს, რომ საოკუპაციო ხაზს მიღმა დარჩენილი ადამიანები სამშობლოსთან ერთად კარგავენ ადამიანის უფლებებს და რჩებიან იმ სივრცეში, სადაც ისინი არავის აინტერესებს. ბრიტანეთში გადავინაცვლოთ, პირველად ბრიტანეთის ისტორიაში დედოფლის ეგრეთ წოდებული პირველი მსახური შავკანიანი განაში დაბადებული, შემდგომში ბრიტანეთის სახელით ავღანეთში ნაომარი 38 წლის ნანა კოფტუმასი ანკარჰასი იქნება, თანამდებობა რომელსაც ანკარჰასი დაიკავებს სამეფო ოჯახში არსებულ ვაკანსიებს შორის ყველაზე მთავარია, რადგან მას დედოფლის გვერდში დგომა მოუწევს იმ შემთხვევებში, თუ მისი ქმარი პრინცი ფილიპი ანავად გახდება, ან გარდაიცვლება. პრინცი ფილიპი, რომელიც ივნისში 96 წლის გახდა, უკვე რამდენიმე კვირაა საჯარო მიღებებზე დედოფლის გვერდით აღარ გამოჩენილა.
ხოლო მას კი სწორედ ახალი პირველი მსახური ანაცვლებს. ლონდონის მეტროში ქალბატონებისა და ბატონების ნაცვლად ყველას მიესალმებიან. ამის შესახებ ლონდონის ტრანსპორტის ცენტრმა განაცხადა, TfL-ს თქმით, გამოყოფის გარეშე მეტროს ყველა მგზავრი თავს თანასწორად იგრძნობს. ამ გადაწყვეტილებას გასულ თვეს მხარი დაუჭირა ლონდონის მერმა სადიკ ხანმა. ახალი მისალმების წესკი გამოიყენებენ ყველა საჯარო განცხადებისთვის, რომელიც გაჟღერდება ინგლისის დედაქალაქის ტრანსპორტში და ნაცვლად. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, იქნება მოგესალმებით. სალვადორ დალის ცხედრის ექსჰუმაციის თარიღი ცნობილია, ეს 20 ივლისი გახლავთ. დნმ ექსპერტიზას ექსჰუმაციის უფლება მადრიდის სასამართლომ მისცა. ამ თემაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ და შეგახსენებთ 60 წლის ესპანელი ქალი პილარ აბელი აცხადებს, რომ მხატვარი მამამისია სალვადორ დალი 85 წლის ასაკში 1999 წლის 23 იანვარს გარდაიცვალა. მხატვარი ფიგერაში საკუთარი სახლის ეზოშია დაკრძალული. სტუდია ბლონდმა საფინანსო სტარტაპ კომპანია რევოლუტის პრემიუმ პროდუქტის საბანკო ბარათებისთვის ულტრამინიმალისტური დიზაინი შექმნა. რევოლუტის პლასტიკური ბარათები რამდენიმე ფერისაა, წინა მხარეს გამოსახულია კომპანიის სახელი და ინიციალი, მასტერკარდის ასევე მინიმალისტური ლოგო და მფლობელის სახელი და გვარი. ბარათის ნომერი კი უსაფრთხოების მიზნით გამოსახულია უკანა მხარეს. კომპანია Microsoft-მა ახალი აპლიკაცია Single წარმოადგინა, რომელიც სუსინათლოებსა და სუსტი მხედველობის მქონე ადამიანებს ყოველდღიურ ცხოვრებაში დაეხმარება. აპლიკაცია ადამიანების და მათი ემოციების ამოცნობის, ტექსტის წაკითხვის, ფულის კუპიურების და დოკუმენტების იდენტიფიცირების, ასევე საქონელზე დატანილი შტრიხ-კოდებიდან ინფორმაციის მიღების და ფოტოების დანახვის შესაძლებლობას იძლევა. მართალია ვიზუალური გამოსახულებების ამოცნობა სიახლე არ არის, თუმცა Microsoft-მა ეს ტექნოლოგია მნიშვნელოვნად გააუმჯობესა. მაგალითად, თუ სუსტი მხედველობის მქონე ადამიანის სმარტფონს მიმართავს დოკუმენტისკენ, ის უკარნახებს, როგორ გაასწოროს ტელეფონი, მასში სრული ტექსტის კადრის მოსახვედრად ჯერჯერობით ამ აპლიკაციით სარგებლობა მომხმარებლებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, ინდოეთში, ჰონგ-კონგში, ახალ ზელანდიასა და სინგაპურში შეუძლიათ, თუმცა პროგრამის შემქმნელები აცხადებენ, რომ მალე ის სხვა ქვეყნებშიც გახდება ხელმისაწვდომი. საინტერესო საქმიანობის მიმდევარი კიდევ ერთი ქალი გავიცნოთ, ოლგა მირონოვა თაიგულებს თიხისგან ძერწავს, მისი ნამუშევრები ძირითადად საქორწინოდ გამოიყენება, ის საშუალოდ პოლიმერულ თიხას იყენებს სიმყარისა და სიმსუბუქისთვის. ხელოვანმა უნივერსიტეტი 2005 წელს დაამთავრა და პროფესიით თარჯიმანი გახდა, რის შემდეგაც რამდენიმე წელი ბანკში მუშაობდა. როგორც ოლგა აცხადებს, იგი სამსახურში თავს კომფორტულად ვერ გრძნობდა. ბავშვობაში ვაკეთებდი ლამაზ სამკაულებს, შემდეგ ვისწავლე აბრეშუმისგან დეკორაციული ყვავილების დამზადება და ამჟამად თიხისგან ვძერწავ თაიგულებს. თიხისა და კერამიკული თაიგულები იდეალური ალტერნატივაა ნამდვილი ყვავილებისა, რადგან ისინი არ ჭკნებიან მეორე დღეს და პატარძლებს შეუძლიათ შეინახონ მრავალი წლის განმავლობაში, აცხადებს ოლგა. ვეთანხმებით ოლგას ცხადია, ამერიკელმა მეცნიერებმა ხანდაზმულებში ცუდი ძილის შესაძლო მიზეზი დაასახელეს. შესაბამისი კვლევა დიუკის უნივერსიტეტმა გამოაქვეყნა. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ ხანდაზმულ ადამიანებში უძილობა ან ხიზელი ძილი გადარჩენის უძველეს საშუალებას უკავშირდება. კერძოდ, ბებიები და ბაბუები ღამით სიფხიზლეს იჩენდნენ, რათა უფრო ახალგაზრდა თაობა ცხოველების ან მტრების თავდასხმებისგან დაეცვათ. მეცნიერები მიიჩნევენ, რომ მოხუცებში უძილობა შესაძლოა ევოლუციური წარსულის რეფლექსია. კვლევის ავტორები მსგავს დასკვნამდე ჰაძას ხალხზე დაკვირვების შემდეგ მივიდნენ. აღნიშნული ეთნიკური ჯგუფი ტანზანიის ჩრდილოეთ ნაწილში ცხოვრობს. მაშა ასე ყველა საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ცხადია რეფლექსებიდან და ტანზანიიდან საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გადმოვინაცვლოთ. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობის ღირებულების შედარებისა და ანალიზის შედეგად ბიზნეს ინსაიდერმა ყველაზე ძვირი ქალაქების სია გამოაქვეყნა, სად რა ტრანსპორტით არის უმჯობესი გადაადგილება და რა ხარჯებია გასათვალისწინებელი ამისთვის. საქალაქთაშორისო გადაადგილების ფასების შედარებასა და ტურისტების უცნაურ სატრანსპორტო საშუალებებს ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. განსა გამარჯობა. რა ღირს გადაადგილება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და რამდენიც განსხვავდება ფასები ერთმანეთისაგან. ამ საკითხზე გამოცემა ბიზნეს ინსაიდერმა როგორც აღნიშნა, კვლევა ჩაატარა, რომლის შედეგადაც გაიკვირა, რომ ყველაზე ძვირი ქალაქის სატრანსპორტო ხარჯების გათვალისწინებით ლონდონია. სადაც ყველაზე ეკონომიურად მეტროთი გადაადგილდებით, ისიც თვეში საშუალოდ 175 ამერიკულ დოლარად. მიწის ქვეშა და მიწის ზედა მეტროპოლიტენის ხაზების სისტემა ლონდონში უძველესია და ერთ-ერთი უმსხვილესია მსოფლიოში, რომელიც ამჟამად 270 სადგურს აერთიანებს. სიძვირით ნომერ მეორე ქალაქი დუბლინია, სადაც უმჯობესია ავტობუსით გადაადგილდეთ 131 ამერიკულ დოლარად თვეში. თუმცა დუბლინში გამგზავრებისას საუკეთესო საშუალება მაინც კოლორიტული ქალაქის საექსკურსიო კილომეტრების ფეხით შემოწმვლა არის რეკომენდირებული. მარიამ, საინტერესოა გამოცემამ რა მონაცემების გათვალისწინებით დაითვალა და შეადგინა რეიტინგი. განსა შედეგების გამოთვლისას გათვალისწინებულია Deutsche Bank-ის 2017 წლის ანალიზი, სადაც მსოფლიოს უმსხვილეს ქვეყნებში ცხოვრების ღირებულება არის დათვლილი. ექსპერტებმა მოიარეს ავსტრალია, კანადა, ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ირლანდია, იაპონია, ახალი ზელანდია, ბრიტანეთი თუ სხვადასხვა ქვეყნები და სამომხმარებლო ბაზარი დეტალურად შეისწავლეს. მათ შორის 200-ზე მეტი ქალაქის საზოგადოებრივი ტრანსპორტის თვიური ღირებულებაც, რომლის თანახმადაც რეიტინგში გარდა ლონდონისა და დუბლინისა, ახალი ზელანდიის ქალაქი ოკლენდიც დასახელდა, რომლის ყველაზე იაფი სატრანსპორტო საშუალება მეტროა. ღირებულება კი 122 დოლარს შეადგენს თვეში.
ხოლო თუ კი მოგზაურობას ნიუ-იორკში გადაწყვეტთ, გაითვალისწინეთ, რომ გარდა იმ ხარჯებისა, რაც ცხოვრებისთვის და კვებისთვის დაგჭირდებათ, ასევე $117 უნდა გადადოთ ტრანსპორტზეც. ჩვენ დავითვალეთ მონაცემები იმ ტურისტებისათვის, რომლებიც რამდენიმე თვის განმავლობაში ჩერდებიან სხვადასხვა ქვეყანაში. გამოკითხულთა შედეგებიდან ჩანს, რომ გარდა კვებისა და საყოფაცხოვრებო ხარჯებისა, არანაკლები დანახარჯი მოდის ტრანსპორტზეც. რა თქმა უნდა, პირად ავტომობილზე გაცილებით ეკონომიურია გადაადგილება საზოგადოებრივი ტრანსპორტით, თანაც უფრო სწრაფი და ეკოლოგიურად სუფთაც არის, იგივე მეტრო და ტროლეიბუსი. თუმცა არის ქვეყნები, სადაც ესეც გარკვეული ფუფუნების საგანია და საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ისეთ ქვეყანაში, როგორიც მაგალითად ამერიკაა, სადაც ცხოვრება ისედაც ძვირიჭდება, გაძვირებული გადაადგილება ტურისტებს მოგზაურობას კიდევ უფრო უძვირებს. უფრო დეტალურად რიცხვებში ჩაშლილად რომ აღწეროთ ამერიკაში ჩასული ტურისტის ხარჯები, გრაფიკას დავიხმარ და ბოლო 2017 წლის მონაცემების თანახმად გეტყვით, რომ ნიუ-იორკში ერთი ღამე სასტუმროში ორ პერსონაზე $229 დაგიჯდებათ. სადილე საშუალოდ $81, ფინჯანი ყავის შეძენა $5 არის შესაძლებელი, ტაქსის მომსახურება კი $7-დან იწყება. ამიტომაც უმჯობესია მეტროთი გადაადგილდეთ, რომელიც უფრო სწრაფიც არის ვიდრე საავტომობილო ტრანსპორტი. ხოლო გარდა ნიუ-იორკისა რეიტინგის ხუთეულში ტოკიოც დასახელდა, სადაც თვიურად გადაადგილებაზე $110 უნდა გადადოთ. აქვე დავამატებ, რომ ტოკიო გიგანტური ულტრათანამედროვე მეგაპოლისია, სადაც რამდენიმე თვე მაინც უნდა იცხოვროთ იმისათვის, რომ ღირსშესანიშნაობების ნახევარი მაინც გაიცნოთ უკეთესად, ხოლო მრავალრიცხოვანი უბნებისა და წარმოუდგენლად რთული ქალაქის დაგეგმარების გამო გადაადგილებისას უმჯობესია პოლიციელებსაც თუ კი დაიხმართ. დიდი მადლობა მარიამ ადამიანს, როგორც ყოველთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციას გვაწვდის. დაველოდებით კვლავ ქალების ნარატივში. იქამდე კი ვიდრე ჩვენს პირველ სტუმარზე გადავინაცვლებთ, ერთად ვნახოთ პატარა ვიდეო, რომელიც დარწმუნებული ვარ ჩვენი სტუმრის ვინაობას მარტივად გაამხელს. Покотили заємнички народи, тебе товар весь хороший, будеш мати мірку гроші, тебе товар весь хороший, будеш мати мірку гроші, голова чорнова, щедрівочка прилетіла, ластівочка стала собі, щебетати, господаря вітати, господаря Домовички покотили, заємнички народини, тебе товар весь хороший, будеш мати мірку гроші, тебе товар весь хороший, будеш мати мірку гроші, голова чорнова, голова, тебе жінка чорнова, щедрик, щедрівочка прилетіла, ластівочка стала собі, щебетати, господаря вітати, Домовички покотили, заємнички народини, тебе товар весь хороший, будеш мати мірку гроші, тебе товар весь хороший, будеш мати мірку гроші, голова чорнова, голова, тебе жінка чорнова, щедрик, щедрівочка прилетіла, ластівочка. 1970 წელს ქართველი საგუნდო დირიჟორის, ხორმაისტერის, პედაგოგი შალვა მოსიძის მიერ იქმნება გორის გოგონათა გუნდი, შემდეგ უკვე გორის ქალთა გუნდი, რომელსაც მაესტრო 43 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. უამრავი გასტროლი, სხვადასხვა საერთაშორისო ფესტივალი და ნაყოფიერი აქტიური წლები. 2013 წელს შალვა მოსიძემ გუნდის სამხატვრო ხელმძღვანელის საპატიო მისია საკუთარ მოსწავლეს თეონა ცირამუას გადასცა ბევრი საინტერესო მიმდინარე პროექტის, კონცერტებისა და სამომავლო გეგმების შესახებ გორის ქალთა კამერული გუნდის ხელმძღვანელი თეონა ცირამუა ნარატივით გადმოგცემს. თეონა, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის. მოწვევისთვის დიდი მადლობა. ეთერს გარეთ იმდენი თაყვანისმცემელი დაგხვდათ, იმდენი კარგი შექება და დადებითი ემოცია მიიღეთ, დარწმუნებული ვარ არაჩვეულებრივ განწყობაზე ხართ ჩვენთან. მშვენიერი. თქვენი ემოცია ჩვენს განმოგვეცა და ჩვენც არაჩვეულებრივად ვგრძნობთ ახლა თავს. მოდი დავიწყოთ სიახლით, კერძოდ კი 23 ივლისით ქეთი მელუას კონცერტით, რომელიც უკვე ახსენეს საქმიან დილაშიც და გაშალეს ეს თემა, თუმცა ახლა უფრო დეტალურად ჩავშალოთ. მნიშვნელოვანი კონცერტია, რომელსაც უამრავი თაყვანისმცემელი ელოდება. ქეთი მელუაზე მინდა კითხო და თქვენს თანამშრომლობაზე პირველ რიგში. თქვენი პირველი ერთობლივი პროექტი იყო In Winter, როგორც მახსოვს, ხო, რომელიც 2015-2016 წლებში ჩაიწერა. პირველად როგორ შედგა ეს თანამშრომლობა?
პირველად შედგა, ესე იგი, ჩვენი გუნდი ადის ხოლმე ატენის სიონს რო აცდები არის სოფელი ბობნევი და იქ ადის ხოლმე ჩვენი გუნდი, ну ახლა 1-2 წელი არ ყოფილვართ და საერთოდ მინდა ისევ რომ დავიწყოთ ეგ ძირითადი მთელი წლის პროგრამა ხოლმე ერთ-ერთი პროექტია განსახორციელებელი ეს სამგურიდნებს. კეთდება ხოლმე, კარგი არის რა გუნდისთვის, რომ აი ძირითადი მთელი წლის განმავლობაში რაც არის ახალი რეპერტუარი, კეთდება იქ რა. და ну მოკლედ იქ ვართ ერთ სიტყვით ბობნევში და მირეკავს გიორგი ლომთათიც იყო თუ არ ვცდები, ფესვების მენეჯერიც არის თუ დირექტორი, შეიძლება მეშლება რაღაცა და წევრიც არის. შეიძლება მეშლება თვითონ გაპატიებს გიორგი. ხო. და მეუბნება რომ ქეთი მელუა არისო თქვენი დაინტერესებულიო თქვენითო და თქვენი გუნდითო რა და თუ შეიძლებაო რომ კოორდინატები გადავცეო. ну რა თქმა უნდა ახლა უნებრივია დავუცებ და რა თქმა უნდა დავთანხმდი ახლა ზოგადად ყველას ვთანხმდები ეს მაგრამ იმიტომ ვამბობ რომ ზოგი არის თქვა რაღაცა დაიწყება და მე აღარ არის არაფერი. კი ბატონო, ასეთი ხშირი შემოთავაზება მოდის. ხო, აი ძალიან ჩვეულებრივად დავთანხმდი და არც მიფიქრია რომ აი რაღაცა ეხლა ნეტა რა უნდა კი რაღაცა თქვა ცნობიერად ალბათ კი, მაგრამ იმდენად ვარ ხოლმე იქ დაკავებული რომ ჩვეულებრივად გავაგრძელე ჩემი რეჟიმი რა. და მეორე დღესვე მირეკავს ქეთი რომ აი საყვარელო მოვდივარ ლონდონში და ისა თბილისში ლონდონის აეროპორტში ვარ და აი ძალიან მინდაო თქვენი ნახვაო და სად შეიძლებაო რომ გნახოთო და არ გინდა ეხლა აუხსნა რომ ბობნევში ბობნევში თუ მობრძანდებით ჩვენთან როგორ აუხსენით ეს როგორ გადაილახაბარიები ნუ მოკლედ დავხვდი იქ რაღაცა გადასახლთან დეიდამისმა ჩამოიყვანა მანქანით და რაღაცა და მოკლედ დარწმუნებული ვარ მოეწონა ძალიან ბობნევი ძალიან კი მართლა ძალიან აი მთელი მართლა კარგი ბუნებაა იქ და ეს არის მოკლედ შედგა ნაწარმოები ვუმღერეთ ჩვენი რეპერტუარიდან რა და ხა 10 ნაწარმოები არის ლამის კონცერტი ფაქტიურად და ნუ მთლიანად გაერკვა ახლა მან მოისმინა ინტერნეტში ერთია მაგრამ რასაც მოისმენ ერთია მაგრამ მე რეალურად შეიძლება სხვა რამე დაგხვდეს ხო და მოკლედ ლაივში ასე ვთქვათ რაც ბუნებრივია ლაივში ყველაფერი უფრო კარგად იმდენად კმაყოფილი წავიდა რომ რაღაცა სხვა პროექტზე იყო მანამდე საუბარი და ნუ მაგაზეო მე თვითონაც ხვდებიო მე თვითონაც ვუთხარი რომ რაღაც ვერ მოვერგებით მეთქი ახლა შეიძლება კარგი ხარ მაგრამ ყველაფერს ვერ მოვერგები ხო ხო ბუნებრივია ყველაფერს თავის მიმართულებას თვითონაც მიხვდა რომ რაღაცა ბალეტზე იყო რაღაც საუბარი, რაღაც უნდა გაგვეფორმებინა თუ რაღაცა და მაგრამ ეთყობა უფრო მასშტაბური ხო, აი რომ მოგვისმინა, მე უკვე რაღაცა თვითონაც მიხვდა რომ რაღაც უფრო რაღაცა ისეთის გაკეთება შეიძლება. უფრო მასშტაბურის და თანაც გრძელვადიანის. ხო და აუცილებლად ნუ საღამოს ახლა ვისაუბრეთ იქ რაღაცა ვისადილეთ ერთად და რაღაცა და საღამოს რო გავაცილეთ აუცილებლად მე თქვენთანო ისეთ რაღაცას მოვიფიქრებ რომ თანამშრომლობაო შედგესო ჩვენიო და შედგა კიდეც არასრულებრივი თანამშრომლობა ახტოვანებული სახეები უამრავი. ზოგადად მინდა ვთქვა რომ აი რო ამბობს რაღაცას ეს ადამიანი იმას აკეთებს რა და აი ძალიან კარგი პიროვნება. თქვა კეციმელუამ რომ 23 ივლისს ექნება კონცერტი და ექნება აუცილებლად. ახალ პროექტებს თუ უნდა ველოდოთ ერთობლივს კეთიმელუასთან ერთად. პროექტები არ ვიცი, იცით რა, აი ჩვენი თანამშრომლობა რაც ეხება ჩვენ თანამშრომლობას, ქეთი წვეთს ყველაფერს. არც ვიცი ახლა შეიძლება რაღაცა აქვს გულში, მაგრამ საერთოდ სანამ არ გადაწყვეტს ხოლმე არ ამბობს, მე ვიცი ახლა მაგის ხასიათი და შეიძლება არც არაფერი არ არის, შეიძლება არის, მაგრამ ამ ცოტას ახსე ვერ გეტყვი. კონცერტის შესახებ რა გადაწყვეტეთ? რა რეპერტუარით წარსდგებით თქვენ რომ კონცერტის შესახებ, ანუ ტური რა რეპერტუარითაც მოვიარეთ, იგივე არის, ოღონდ ამოღებული იქნება საშობაო სიმღერები. გამომდინარე იქიდან რომ ზაფხულია, მაგრამ აი ბისზე რასაც ვღეროდით იქ ის ჩაჯდა. თქვენი ყველა სიმღერა ბისზეა, არ ვიცი. ანუ ძირითადშია ყველაფერი ერთად. და იქ ის ჩაჯდა ძირითად რეპერტუარში და კიდე ჩვენც გამოვალთ ჩვენი რეპერტუარით, ანუ ესე ვგეგმავთ რომ გამოვალთ ჯერ ჩვენი ვიმღეროთ და მე უკვე გადავიდეთ ამ. ეს ყველაფერი მოხდება 23 ივლისს, ველით მოუთმელად, კეთიმელუას ჩამობრძანებას და გორის ქალთა გუნდის ინტეგრირებას, კეთიმელუას გუნდს ეს ძალიან კარგად გამოგდით და ძალიან კარგად გამოგდით სხვა მიმართულება, რომელსაც აუცილებლად შევეხებით, არა მხოლოდ დღევანდელ გადაცემაში, ამისთვის დრო ნამდვილად არ დაგვრჩება დღეს. რამდენიმე წლის წინ გახდით გორის ქალთა კამერული გუნდის ხელმძღვანელი. როგორც უკვე აღნიშნე, რომელსაც უკვე დიდი ისტორია ჰქონდა და მსოფლიოში იცნობდნენ საკმაოდ კარგად. რამდენად რთული იყო ამ საპასუხისმგებლო მისიის ჩაბარება, თეონა? და რას ნიშნავს ეს თქვენთვის? ყოველთვის ამას ახლა პირველად არ ვსაუბრობ ამ თემაზე, მართლა ძალიან რთული იყო, ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ ახლა რაღაც არ მინდა ისე გამომივიდეს, მაგრამ იმდენად ვიყავი ჩემ თავში დაჯერებული, ვთქვათ, რომ ვიცოდი რა მიმართულებით, დიახ, ვიცოდი რა მიმართულებით უნდა წასულიყო გუნდი, ვთქვათ, რა იყო გამოსასწორებელი, რა უნდა დამემატებინა და რაღაც, რომ რა თქმა უნდა, ამაზე ვფიქრობდი 24 საათი, სხვაზე არაფერზე. ეს იყო მთავარი სამუშაო და რა შეიცვალა მაშინ? პრინციპში აი რა დავგეგმე მე ახლა სიტყვაზე რომ
მივმართე ჩემ გუნდს, აი სიტყვიერად მივმართე, ასე სიტყვით გამოვედი, ასე ვთქვათ და გავაცნე როგორ უნდა წასულიყო ჩვენი გუნდის ასეთ პრიორიტეტი რა უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ. პრინციპში რაც დავგეგმეთ და აი თვითონ პრინციპი რა რითაც წავედით, იმან გაამართლა რა და შედეგებიც მე მგონი იმაზე მეტყველებს. შედეგები არის არაჩვეულებრივი და კიდევ უფრო მეცველით თქვენგან, იმიტომ რომ არ ჩერდება გორის ქალთა გუნდი, ყოველთვის ნაბიჯებით წინ მიდის და ყოველთვის კრეატივზეა ორიენტირებული. რა შეიცვალა მას შემდეგ? შეგვიძლია გამოვყოთ რამე, მაგალითად მოგაკლდათ გუნდის წევრები თუ ისევ იგივე შემადგენლობა ხართ? ძალიან ბევრი კადრები შეიცვალა ჩემი მოსვლის მერე, აი პირდაპირ ესე ვთვლიდი ახლა მე მგონი მქონდა უფლება რომ ხო, ბუნებრივი. შემეცვალა თვითონ კადრები, ესე მიმაჩნდა რომ რაღაცა ცვლილებები უნდა მომხდარიყო. ფაქტიურად აი როგორ გითხრათ თვითონ ისტორია გუნდის არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი და ძალიან საპასუხისმგებლო, ზუსტად ამიტომ იყო ჩემთვის საპასუხისმგებლო რომ ამ ისტორიის გადაბარება ისე რომ ყველა გიყურებს, იციან რას მოკიდე ხელი და რაღაცა ნამდვილად არ არის ადვილი, მაგრამ ფაქტიურად აი იმდენად ბევრი რამე შეიცვალა რომ შეიძლება ითქვას იგივე სახელია, ოღონდ ახალიდან დაიბადა გუნდი რა. ეს აუცილებელია გადახალისება ყოველთვის. გასტროლებზე რამდენად ხშირად გიწევთ ახლა უკვე სიარული? ეხლა გვიწევს ოქტომბერში წიგნების ფესტივალის დახურვაზე, ჩვენ და ქეთის ისევ. შემდეგ კიდე ფრანკფურტში, ანუ წიგნების ფესტივალის ფარგლებში, ასე ვთქვათ, არის რაღაც ქართული ხელოვნების დღე თუ რაღაც ეგეთი და ბევრი აქტუალურული სახე გელოდება და 20-იანი პროგრამით წავდგებით მსმენელის წინაშე. სასიამოვნოა ასეთ შექებებს რომ მიიღებთ უცხო ქვეყნებისგან, ეს არის მნიშვნელოვანი. საქართველოში ყველა გიცნობთ, არა მხოლოდ საქართველოში, როგორც უკვე აღნიშნეთ, თუმცა უცხოელები აღფრთოვანებით რომ საუბრობენ თქვენზე, საერთაშორისო პროექტებში მიგიღიათ უამრავი მონაწილეობა. ეს რამდენად დიდი პასუხისმგებლობაა და მნიშვნელოვანია. რო გითხრათ ახლა რომ სასიამოვნო არ არის, ნამდვილად მოგატყუებთ, მაგრამ რამდენადაც სასიამოვნოა, იმდენად აი ჩემ გუნდს ვეუბნები ხოლმე, რომ აი თვითონაც რო აღფრთოვანებულები არიან, ამანა ის გითხრა, იმანა ეს გითხრა რაღაცა. როგორ ითხრათ ახლა, ნუ გიხარიათ მეთქი ვერ ვეუბნები, მაგრამ მოაჟღერდებით, ხო, აი საქმეს მივხედოთ. ძალიან ხიფში ნუ ჩავარდებით ვეუბნები, იმიტომ რომ ამას რო გეუბნებიან, შემდეგ უფრო კიდევ უფრო მეცელოდებიან შენგან და ეს არის კიდევ უფრო დიდი მობილიზაცია საჭირო და საქართველოში კონცერტებს რა ინტენსივობით ატარებთ და რამდენად მარტივია აქ კონცერტის გამართვა, რა სჭირდება ამას? ყველაზე მნიშვნელოვან თემას შევეხეთ. და საომავლო გეგმებშიც როგორც ვიცი, გაქვთ თქვენ სოლო კონცერტები. კი, ახლა საერთოდ აი გადახალისებას ვაკეთებ, რა თქმა უნდა, ძველი რეპერტუარი რაც აქამდე გვიმღერია, ის დარჩება ყოველთვის, მაგრამ რაღაცა ახალ რაღაცებს ვაკეთებ ერთ სიტყვით, რაზეც არ მინდა ჯერ საუბარი და აი უკვე შეგროვების იმაში არის უკვე აი მომზადებული არის რეპერტუარი, რომ უკვე სოლო კონცერტებისთვის ვიფიქრო შემოდგომაზე რა. გორში და თბილისში მინდა და ნუ ნახოთ მე ხა კულტურის სამინისტროდან როგორი ხელშეწყობა იქნება ვთქვათ რომ ქუთაისში ან ბათუმში და ესეთ სარეპეტიციო პროცესი ხანგრძლივი გაქვთ თეონა? თითქმის 6 საათი. ყოველდღიურ რეჟიმში? არა, ყოველდღიურში არა, კვირაში 3 ჯერ. ნუ მეოთხე დღე არის ვოკალის გაკვეთილები დამატებული. რამდენად სასიამოვნოა ქეთი მელუას თემას დაუბრუნდეთ ისევ სულ მალე გველის კონცერტი და ამიტომ მინდა რომ ამის გარშემოც ვისაუბროთ და მე ვგრძნობ რომ საომავლო პროექტებიც გექნებათ ხშირად და აქტიურად ამაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ქალების ნარატივში. რამდენად საინტერესოა ქეთისთან მუშაობის პროცესი? ძალიან საინტერესოა, ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ სულ ამას ვამბობ, ახლა პირველად არ დაუსვამთ ეს კითხვა ჩემთვის, რომ აი ორი ხელოვანი მაგალითად რო შეერთდება, აი ხო შეიძლება რომ რაღაც უკმაყოფილება იყოს, აი რაღაცას არ დაეთანხმო მას, ან ის არ დაგეთანხმოს და რაღაცა აი შეიძლება ხათრით იმას აქნა, მაგრამ ამ დროს გულში არ მოგწონს იმას, რასაც აკეთებ. ხო, ხდებით ახლა რაზეც ვსაუბრობ. აი იმდენად თავარი არის ის, რომ მუსიკალური აი მუსიკის ფრაზის, აი ლოგიკა გვესმის ერთნაირად რა და ეხლა ფრაზა თუ გესმის ერთნაირად, ესე იგი აი ფაქტიურად როგორ ითქვა, შრომატევადი იყო ეს ყველაფერი, რაც დისკის ჩაწერა ცალკე ევროტური რამდენი როგორ რეჟიმში ვიყავით, მაგრამ იმდენად კომფორტულიც იყო და იმდენად სასიამოვნო რომ რა ვიცი, ეს არის ქეთის დამსახურება აბსოლუტურად ჩემთვის და ეხლა ქეთი ცალკე უნდა ისაუბროს ჩემზე როგორ. ქეთისაც აუცილებლად გითხავთ თქვენზე ყველაფერს. წარმატებებს გისურვებთ 23 ივლისს საომავლო პროექტებში. გორის ქალთა გუნდს რა თქმა უნდა დიდ წარმატებას უსურვებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტზეა ორიენტირებული, უკვე დადებული შედეგით და საომავლო გეგმებით, რომელსაც არაერთხელ შევეხებით კვლავ ქალების ნარატივში. თეონა ცირამოა, გორის ქალთა გუნდის ხელმძღვანელი სამხატვრო სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ვემშვიდობებით დროებით, თუმცა როგორც პირობა დადო, აუცილებლად ვიხილავთ კიდევ ჩვენს გადაცემაში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უბრუნდებით, მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდეთ.
ჩვენი შემდეგი სტუმარი საკმაოდ იშვიათი პროფესიის ადამიანია, მის პროფესიაში ჯერ არ გავამხელ, თუმცა გეტყვით, რომ ის საქართველოში დეფიციტური პროფესიის ჩამონათვლის სათავეშია, შეიძლება ასე ითქვას თავმად, ყველაფერთან ერთად კი მისი პროფესია ფსიქოლოგიისა და კომუნიკაციების უნარების ცოდნას მოითხოვს. მეც აღარ ვაგრძელებ. ნენსკრა ჰესის პროექტის გარემოს დაცვისა და სოციალური ჯგუფის ხელმძღვანელის მოადგილე ნანა ბერძენიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, გალტონო ნანა, უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის და იმ პოზიტიური ღიმილიანი აურისთვის, რომელიც უფევს უკვე ჩემ სტუდიაში. ამას ყოველთვის ვგრძნობ. მადლობა. მოგესალმებით გვანცა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. უღმესი მადლობა პირიქით მობრძანებისთვის, როგორც უკვე აღვნიშნე, გალტონო ნანა იშვიათი პროფესიის მქონე ადამიანი ბრძანდებით. ამაზე კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს და ამავდროულად ქალბატონისთვის თითქოს არატიპიური მრავალფეროვანი 15 წლიანი გამოცდილება გააქვთ საქართველოს და მის საზღვრებს გარეთ, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რა განსაკუთრებულ უნარებს მოითხოვს გალტონო ნანა ეს პროფესია და თქვენი აზრით, რატომ არის დეფიციტური ასეთი? დეფიციტური არის გარკვეულწილად ძალიან ლოგიკური მიზეზის გამო, რადგანაც უშუალოდ პროფესია არის შედარებით ახალი და საქართველოში თუ მის საზღვრებს გარეთ ძალიან რთულია მიიღო განათლება. შესაბამისად, ადამიანები, რომლებიც ამ პროფესიაში მუშაობენ და ამ სფეროში არიან დასაქმებული, ძირითადად ეყრდნობიან საკუთარ გამოცდილებას, რომელსაც წლების განმავლობაში იძენენ. ალბათ დეფიციტის განსაზღვრელი ფაქტორი ეს არის ერთ-ერთი. კი ბატონო. რა შეეხება უნარ-ჩვევებს, გვანცა, მე ვფიქრობ, რომ რადგანაც უშუალოდ პროფესია თავის თავში გულისხმობს უშუალოდ ადამიანებთან საუბარს, ძალიან ბევრ კომუნიკაციას უნდა იყო ძალიან კარგი მსმენელი და არა კომუნიკატორი. დაუშვებელი ადამიანი, რომელიც სოციალური განვითარების პროგრამებში მუშაობს, მიდიოდეს საკუთარი იდეებით სხვა ჯგუფის ადამიანებთან. მნიშვნელოვანია იყო კარგი მსმენელი და უკვე მოსმენილის გაანალიზება შეგეძლოს და სამომავლოდ გარდაქმნა სხვადასხვა პროექტებში, რომელიც უზრუნველყოფს სოფლად თუ ქალაქად მცხოვრები ადამიანების განვითარებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, განვითარება უპირველეს ყოვლისა და ყოველთვის აქეთ მივდივართ, ცხადია და მით უმეტეს როდესაც ეს ხორციელდება ძლიერი ქალბატონის მიერ. კიდევ უფრო მეტად სასიამოვნოა, რა არის სოციალური პროგრამების მართვა, უამრავი მაყურებელი გვეყურებს ახლა და აინტერესებთ ალბათ, რას აკეთებენ ამ პროფესიის ადამიანები. ძირითადად, როდესაც სოციალური პროგრამების მართვაზე არის საუბარი, საზოგადოებაში უმრავლესად დომინირებს აზრი, რომ ეს პროგრამები დაკავშირებულია მხოლოდ დახმარებასთან. ცხადია, თავისთავად სოციალური პროგრამა არ გამორიცხავს დახმარებას, მაგრამ ძალიან დიდი კომპონენტი არის ჩართული განვითარების, ანუ უნდა იყოს განვითარების კომპონენტი და ძალიან ზოგადად რო არ გამომივიდეს, სოციალური პროგრამა თავისი არსით შესაძლებელია ემსახურებოდეს სოფლის მეურნეობის განვითარებას, შესაძლებელია ემსახურებოდეს გარკვეული უნარ-ჩვევების გაზრდას მოსახლეობის შორის, ან თუნდაც ახალგაზრდების განვითარების ხელშეწყობაზე იყოს მომართული. ანუ სპექტრი არის ძალიან მრავალფეროვანი და დაუბრუნდებ ისევ იმ ფაქტს, რომ მნიშვნელოვანია კარგად ესმოდეს ადამიანი, რომელიც მართავს ასეთი ტიპის პროგრამას, რა არის კონტექსტი და კონკრეტულად იმ კონტექსტში რა არის საჭიროებები. თუმცა გზა წარმატებამდე, ნანა, მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ეს იყო საკმაოდ რთული და ბარიერებით სავსე. მე გავიხსენებ 12 წლის ასაკში ომს აფხაზეთში, ცხოვრება რუსეთში და შემდეგ კიდევ მრავალი პერიპეტია. როგორ მოვედით აქამდე? რა სახის ბარიერების გადალახვა მოგვიწია? ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი და სამაგალითო, როდესაც ადამიანი უკვე წარმატებული გვესაუბრება პროფესიონალი ადამიანი საკუთარ პროფესიაზე. 12 წლის ასაკში ჩემს ოჯახს მოუწია აფხაზეთის ტერიტორიის დატოვება და გარკვეული დაახლოებით 2 წელი ჩვენ ცხოვრობდით რუსეთში. შემდეგ მამაჩემის დაჟინებული თხოვნით გადმოვედით საქართველოში, რადგან მას უნდოდა რომ მიშვილებს ქართული განათლება მიეღო. და გითხრათ სიმართლე 13-14 წლის ასაკში და თუნდაც ცოტა მოგვიანებით მე თავად ვიყავი სოციალური პროგრამების მომხმარებელი. მოდიოდნენ სხვადასხვა ორგანიზაციებში, ჩვენ ცხოვრობდით საერთო საცხოვრებელში, გვეხმარებოდნენ და გვიტარებდნენ გარკვეულ ტრენინგებს. და როგორც პატარა გოგოს მუდმივად მაინტერესებდა რა ხდებოდა იქეთ ამ მხარეს. იქეთ ამ მხარეს, დიახ, რატო მოდიოდა ეს ადამიანები, რატო აკეთებდნენ, რა იყო მათი მამოძრავებელი ფაქტორები. შემდეგ მოხდა ისე, რომ სრულებით შემთხვევით აღმოჩნდი ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში, სადაც დამევალა დევნილთა პროექტის მართვა, ბიზნესის ხელშეწყობის თვალსაზრისით და ფაქტობრივად იქედან დაიწყო უკვე ჩემი ასე ვთქვათ გზა და მივხვდი რომ ცხოვრებაში ამის კეთება საკმაოდ აქტიურად კი ბატონო. მალე განვითარდა. დიახ, უკვე სხვადასხვა ორგანიზაციები იყო, მაგრამ მუდმივად ხაზი იყო ერთი, ეს იყო სოციალური განვითარება და ხელშეწყობა სხვადასხვა ჯგუფებისთვის, რომელიც ამას საჭიროებდა. მე კიდევ ერთხელ ვწმუნდები, რომ საქმე რომელშიც ხარ და გინდა რომ გახდე წარმატებული, აუცილებლად უნდა გიყვარდეს
დღეს და სულ ხორცამდე უნდა იყოს ჩაფლული სწორედ იმ საქმიანობაში. მეთანხმებით ალბათ ქალბატონი ნანა. კი ბატონო, კონკრეტული სოციალური პროგრამები რომ დავასახელოთ, უამრავი პროგრამაა თქვენს ხარჯზე. გამოვყოთ რამდენიმე. კონკრეტული სოციალური პროგრამები მაგალითებს მოვიყვანდი, ალბათ მე მახსენდება ერთ-ერთი ახალგაზრდა, რომელსაც ჩვენ დავეხმარეთ. ფაქტიურად მან პირველი დახმარების შედეგად შეიძინა რამოდენიმე კალამი და რამოდენიმე ბლოკნოტი და დღესდღეობით 15 წლის თავზე თბილისში ერთ-ერთი ცნობილი საკანცელერიო ქსელის მფლობელია. არა, ჩვეულებრივი აპლოდისმენტები მას. კი ბატონო, მახსენდება სხვა პროგრამა, როდესაც ქალბატონებმა შეიძინეს 2 სამკერვალო მანქანა და დღესდღეობით ზუგდიდში აქვთ ძალიან წარმატებული ბიზნესი. ანუ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ ესეთი პატარა ინიციატივები, სოციალური პროგრამა, როდესაც განსა ჩვენ საუბრობთ, შესაძლებელია ძალიან დიდი ზემოქმედება ქონდეს და შესაძლებელი ის იყოს ოჯახის დონეზე დოვლათის და უკეთესი პირობების შექმნა და როდესაც ეს ორი კავშირი არსებობს, მე ვთვლი რომ მაშინ არის წარმატებული კომპანია თუ ორგანიზაცია. ბუნებრივი, აბსოლუტურად გეთანხმებით, ნებისმიერ თქვენი ფრაზა გასათვალისწინებელია, ძალიან მომწონს თქვენთან დიალოგი, თქვენი პროფესია, რასაც უყურებ, მოითხოვს ერთგვარად. კომუნიკაციებს, როგორც თავად აღნიშნეთ, ფსიქოლოგიის და დარწმუნების ხელოვნების უნარებსაც ამავდროულად ამაში დამეთანხმებით. ქართველი ხალხის ბუნებას ასე თუ ისე, პრინციპში იცნობდით და იცოდით, გარკვეული ხართ, ხო? მაგრამ ერთდროულად 7 ქვეყანაში, ესეც აუცილებლად უნდა გამოყო, 7 ქვეყანაში ხელმძღვანელობდეთ პროექტებს, აქ მგონი ძალიან დიდი ცოდნის და ძალიან ბევრი უნარის ჩართვა გიწევთ. რა ხდება ამ დროს, როდესაც სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა საზოგადოებასთან გვიწევს ურთიერთობა? ეს იყო ერთ-ერთი პროექტი, რომელშიც ჩართული ვიყავი 2 წლის განმავლობაში, ძალიან საინტერესო გამოცდილება, ფაქტურად 2 წელი ვცხოვრობდი თვითმფრინავში, იმდენი მიმოსვლა მიწევდა და ისევ განცა, რაც მეხმარებოდა ყველაზე მეტად, ეს იყო პირველი რომ ჯეროდა რასაც ვაკეთებდი, ძალიან მიყვარს ჩემი საქმე და ისევ დაუბრუნდები მოსმენის უნარს, ანუ 7 ქვეყანაში, სოფლში მცხოვრები მოსახლეობა მიღებდა მათ კარებს, სახლის კარებს, ჩვენ ერთად ხდებოდით და განვიხილავდით პრობლემებს. და აი აქ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე ვფიქრობ ეს ერთ ქვეყანაში მუშაობ თუ 7-ში არ აქვს მნიშვნელობა, უნდა გესმოდეს რა არის საჭიროება ადამიანების, რადგანაც იყო პროექტები პაკისტანში მაგალითად, სადაც მნიშვნელოვანია გააკეთო ცენტრი, სადაც გოგონებს იქნება ხელმისაწვდომობა, ელემენტარული ისწავლონ წერა-კითხვა. მაშინ როცა საქართველოში, აზერბაიჯანში ან თუნდაც სომხეთში, როდესაც მუშაობ, ჩვენ ახალგაზრდებთან მუშაობდით, უკვე მათი უნარ-ჩვევების გაძლიერებას და ხელს ვუწყობდით, ესაუბრეთ მთავრობასთან და სხვადასხვა საზოგადოების ჯგუფებთან. ანუ რამაც შექმნა ჩემში ძალიან დიდი, ვთქვათ, გაგება და მზაობა იმისა, რომ ერთი საზომით ყველა არ უნდა გაზომოთ. ბუნებრივია, ერთი საზომით ყველა არ უნდა გავზომოთ. 15 წლიანი გამოცდილება ამის თქმის საშუალებას ბუნებრივია გაძლევთ. ძალიან ბევრი სამომავლო გეგმების გექნება დარწმუნებული ვარ. დღეს უმსხვილეს ნენსკრაჰესის პროექტში ხართ ჩართული, ეს არ გვეხსენებია და გარემოს დაცვისა და სოციალური ჯგუფის ხელმძღვანელი ხართ. თავარი ფუნქციები რა არის აქ, ესეც განვიხილოთ. თავარი ფუნქციები ძირითადად აქ არის რასაკურველია ისეთი პროგრამის შექმნა, რომელიც მაქსიმალურად ადამიანების საჭიროებაზე იქნება მორგებული. ერთ-ერთი ჩემთვის უმნიშვნელოვანესი არის ამ ადამიანებთან ძალიან ხშირი კონტაქტი, ჩემი მეშვეობით და ჩემი გუნდის მეშვეობით, დაუღალავი შრომა და მუდმივი დიალოგი იმისთვის, რომ ერთად აღმოვაჩინოთ ის პროექტები, რომელთა განხორციელება იქნება მათთვის მისაღებად. პროექტის სოციალურ ნაწილზეც რომ თქვათ 1-2 სიტყვით, ახლა ერთი ადამიანი გვიყურებს და ინტერესებული და დარწმუნებული ვარ სწორედ ამ პროექტით. პროექტის სოციალური ნაწილი თავის თავში გულისხმობს სოფლის მეურნეობის ხელშეწყობას, ასევე შესაძლებელია ეს ჩავშალო და ვთქვათ, შეიძლება იყოს მეფუტკრეობის განვითარება, შეიძლება იყოს ასევე გარკვეულად ტურიზმის განვითარება ადგილობრივად. მე უბრალოდ ეხლა კონკრეტიკას მოვერიდები, რადგანაც როგორც გითხარით, ეს მოსახლეობასთან შეთანხმების საფუძველზე უნდა მოხდეს. აუცილებლად შევხვდებით კიდევ ქალბატონ ნანა, იმდენად საინტერესოა თქვენთან დიალოგი და აუცილებლად განვიხილავთ უკვე სამომავლო გეგმებს. სად იქნება ნანა ბერძენიშვილი დაახლოებით 5 წელიწადში? დღევანდელი გადმოსახედიდან მე ვფიქრობ ისევ სოციალური განვითარების პროგრამების თქვათ არეალში იქნება, თუმცა კონკრეტულადაც გამიჭირდება ამის. რა თქმა უნდა, თუმცა ამას აუცილებლად მოვიკითხავთ 5 წელიწადშიც იმედია მეგობრობას განვაგრძობთ. ნანა ბერძენიშვილი არაჩვეულებრივი ქალბატონი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, უღმესი მადლობა მას მობრძანებისთვის. ჩვენ დღეს რა თქმა უნდა უკვე დავასრულოთ ნარატივი, დროის სიმცირის გამო ვერ მოვასწრეთ კიდევ სხვა მნიშვნელოვანი საკითხების გამო, თუმცა აუცილებლად გავივლეთ ნანასთან ერთად ამ საკითხებსაც. ხვდებით ერთმანეთს უკვე ორშაბათს ტრადიციულ დროს ზუსტად 11 საათზე ტv პირველის ეთერში. სასიამოვნო და რა თქმა უნდა მნიშვნელოვან შაბათ-კვირას გისურვებთ. ბედნიერად.